გერმანიის ბუნდესლიგაში 23 ტურის შეხვედრა გაიმართა. ბრემენში ვერდერმა ლიდერ ლევერკუზენს უმასპინძლა. ანგარიში საჯარიმო დარტყმით ლევერკუზენის ფეხბურთელმა დერდიუკმა გახსნა. ხუთ წუთში ანგარიში კლაუდიო პიზარომ გაათანაბრა. მეორე ტაიმში კროოსის მიერ გატანილი გოლის შემდეგ სტუმრები კიდევ ერთხელ დაწინაურდნენ, თუმცა მატჩის დამატებულ მეორე წუთზე ვერდერელმა მერტეზაკერმა შეხვედრის საბოლოო ანგარიში დააფიქსირა. ესპანეთის პრიმერა დივიზიონის 23 ტურში ჩემპიონატის ორივე ფავორიტმა გაიმარჯვა. კატალონიაში ადგილობრივმა ბარსელონამ რასინგს უმასპინძლა და 4-0 დაამარცხა. მადრიდში სანტიაგო ბერნაბეუზე რეალი ვილიარეალზე თამაშა. მთელი შეხვედრა მასპინძელთა უპირატესობით წარიმართა, რაც საბოლოოდ ანგარიშიც აისახა. ინგლისის პრემიერ ლიგის 27 ტურში ჩემპიონატის ლიდერმა ლონდონის ჩელსიმ სტუმრად 2-0 დაამარცხა ვულვერჰემპტონი. მეორე ადგილზე მყოფ Manchester United-მა 3-1 წააგო Everton-თან გასვლით შეხვედრაში და ლიდერ ჩელსის უკვე 4 ქულით ჩამორჩება.